და რა იყო მთავარი ჩვენი რეგიონის ფარგლებს გარეთ. ეთერს თბილისის სტუდიას ვუთმობთ. მოგესალმებით, მე ახლა ადგილობრივი ფერმერის რეგისტრირებული მიწის ნაკვეთები მყოფები. მსგავსად ამ ფერმერისა სხვა ფერმერებს, ვისაც აქვთ რეგისტრირებული მიწის ნაკვეთები და შეტანილი არიან ფერმერთა რეესტრში, შეუძლიათ 1 ჰექტარ მიწის ნაკვეთზე 200 ლარის დახმარება მიიღონ სახელმწიფოდან. ასევე, საინტერესოა ისიც, რომ მათ შეუძლიათ სასოფლო-სამეურნეო ნაკვეთების დასამუშავებლად სახელმწიფოსგან სუბსიდიით ისარგებლონ საწვავის შეძენისას. კონკრეტულად კი მათ 1 ჰექტარზე 150 ლიტრის საწვავის შეძენა შეუძლიათ, თითო litrზე კი მათ სახელმწიფო 1 ლარის ოდენობით თანხას დაუსუბსიდირებს. თითოეული ფერმერი, რომელსაც აქვს დარეგისტრირებული მიწა, 1 ჰექტარზე მიიღებს დახმარება სახელმწიფოსგან 200 ლარის სუბსიდირებით. დაახლოებით ეს ნიშნავს იმას, რომ საშუალო დონის საფერმერო და მსხვილი საფერმერო მეურნეობები, რომელსაც მაგალითად გააჩნიათ 10 ჰექტარი მიწა და ამუშავებენ, მიიღებენ დახმარება სახელმწიფოსგან 200 ლარის ოდენობით. ეს რა თქმა უნდა პროპორციულად გადანაწილდება იმ ფერმერებზეც, რომელსაც აქვს შედარებით ნაკლები მოცულობის ფართობის მიწები. გარდა ამისა, ყველა ფერმერი 1 ჰექტარზე მიიღებს 150 ლიტრ დიზელის საწვავს, რომელიც გარანტირებულად იქნება საბაზრო ფასზე 1 ლარით იაფი. საინტერესოა ისიც, რომ იმ ფერმერებს, ვისაც სასოფლო-სამეურნეო ტექნიკის შეძენა სურთ, ან სათბურის მოწყობას აპირებენ, ან თუნდაც ამ სათბურში თუ სხვა ტერიტორიაზე სარწყავი სისტემის დანერგვას სურთ, სახელმწიფო 50%-იან თანადაფინანსებაში შევა. მნიშვნელოვანია ისიც, რომ 2020 წელს სამელიორაციო გადასახადებისგან თავისუფლდებიან ფერმერები, ასევე მათ ჩამოეჭრებათ წინა წლებში დაგროვებული აღნიშნული გადასახადები. საერთო ჯამში დაახლოებით 200,000 ფერმერისთვის სახელმწიფო ფიქრობს, რომ 300 მილიონ ლარს დახარჯავს. ჩვენ წინა წლებში არსებული ამგვარი დაფინანსებების პრაქტიკაც გავიხსენეთ და მინისტრს კითხვა დაუსვით, ნახოთ კითხვაც და პასუხიც. მიმართულებით სარგებლობების ბიზნესმენები, რომლებიც საკმაოდ დიდი შემოწმებით საკმაოდ აქვს სხვა წყაროებიდან არის სწორად გარანტია ის, რომ ეს პროექტები სწორედ სოფლის მოსახლეობის ეკონომიკური გაწევით. მე ვფიქრობ, რომ თუ ყურადღებით კითხვის დამსწრებელმა მოისმინა ჩვენი პრეზენტაცია, პასუხი აქ ძალიან მარტივი და ნათელი იყო. აქ იყო ბევრი ტიპის პროდუქტი, რომელიც მათ შორის მოიცავდა პირდაპირ დახმარებას ყველა წანიერი მეურნეობისთვის, ყველაზე მცირე ფერმერებისთვისაც კი და იყო ასევე მათ შორის შედარებით საშუალო ბიზნესებისთვისაც. და რაც შეეხება იმას, რომ სარგებლობს ამით მსხვილი ან წვრილი კომპანია, ეს არის ეს იცით, რომ აქ არ არის სახელმწიფოს ინსტრუმენტები, სახელმწიფოს ინსტიტუტების ან ჩვენი სააგენტოების გადაწყვეტილებები, ეს არის თანამშრომლობა საფინანსო ინსტიტუტებთან, რომლებიც იღებენ პრაგმატულ გადაწყვეტილებებს თუ როგორ დააფინანსონ მცესხებელი, მაგრამ ის თანადაფინანსება, რომელსაც ჩვენ თავაზობთ და ასევე უზრუნველყოფაში გარკვეული შეხიდება, რომელიც დაახლოებით 50%-იანი უზრუნველყოფა კრედიტუნარიანობას ყველაზე უფრო ნაკლები შესაძლებლობის კატეგორიისთვისაც კი ზრდის. დიდი მადლობა. სრული გეგმის წარდგენის შემდეგ პირველ კომენტარებს დარგის სპეციალისტებიც აკეთებენ, რომლის მოსმენის შესაძლებლობაც ახლა ჩვენს გვექნება. აქ არის ერთი სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადასაწყვეტი. პირველი, რომ ყველა ფერმერი უნდა დარეგისტრირდეს, იმიტომ რომ თუ მკითხავთ რა ზარალი მოუტანა COVID-19-მა დღეს ფერმერებს, პასუხი არ მაქვს ციფრებში გამოსახული, იმიტომ რომ არ ვიცით რომ რომა ფერმერმა რა აწარმოა და რა სახის ზარალი მიიღო, ეს ერთი. მეორე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სტატისტიკის ეროვნული სააგენტო ძალიან იყო ჩართული და ფერმერებმა გულწრფელად უპასუხონ რა პროდუქციას აწარმოებენ, იმისთვის რომ ბიზნესი გაიგეგმოს და მესამე ძალიან მნიშვნელოვანია, ეს ყველაფერი მოხდეს იმისთვის, რომ არსებობდეს კარგი სადაზღვევო მექანიზმი, რაც წინაპირობაა იაფი აგროს ესხების ხელმისაწვდომობით. ბოლო 24 საათში COVID-19-ის ერთი ახალი შემთხვევა გამოვლინდა, გამოჯამრთელდა 32 ადამიანი. ქვეყანაში ამჟამად კორონავირუსის 629 შემთხვევაა დადასტურებული, ეგრეთ წოდებული აქტიური შემთხვევათა რიცხვს გამოჯამრთელებულთა რაოდენობამ 70-ით გადაუსრო. საქართველოში 24 საათში მხოლოდ ერთი ახალი შემთხვევა ბოლოს 29 მარტს დაფიქსირდა. ჰაერში აზოტის დონემ COVID-19-ის პრევენციისთვის დაწესებული რეგულაციების შედეგად ნაწილობრივ იკლო. საჰაერო მიმოსვლის შეჩერების, საზოგადოებრივი ტრანსპორტის აკრძალვის, ავტომობილებით გადაადგილებისა თუ სხვა ტიპის შეზღუდვები მაჩვენებელზე პოზიტიურად აისახება. გარემოს ეროვნული სააგენტოს ატმოსფერული ჰაერის სამმართველოს ხელმძღვანელის განმარტებით დაბინძურების მაჩვენებლის შემცირება საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების დღიდან შეინიშნება. 11 მარტიდან უკვე
აზოტის ორჟანგის კონცენტრაცია იკლებს ქვეყნის მასშტაბით და აი 17-ში მას შემდეგ რაც ავტომობილებით გადაადგილება იკრძალა ქვეყნის მასშტაბით კიდევ უფრო მკვეთრად გამოჩნდა ეს კლება, კიდევ უფრო დაიკლო ორჟანგის კონცენტრაციებმა, განსაკუთრებით კარგად ჩანს ეს იმ სადგურებზე, რომელიც განთავსებულია გზის პირას, ანუ რომელიც აკვირდება ავტოტრანსპორტის გადაადგილება. თბილისის მერი კახა კალაძე დაწესებული რეგულაციების გაუქმების შემდეგ ეკოლოგიური მდგომარეობის გაუმჯობესების მიზნით შაბათ-კვირას მსუბუქი ავტომობილით გადაადგილების აკრძალვის ინიციატივით გამოვიდა. მსგავსი მიდგომა რამდენიმე ევროპულ ქალაქში წლებია მოქმედებს. მაგალითად, პარიზში ყოველი თვის პირველ კვირადღეს მოქალაქეები მანქანის გარეშე გადაადგილდებიან. მსგავსმა შეზღუდვამ არ იმუშავა მექსიკაში, სადაც მძღოლებს მანქანით გადაადგილება კვირაში ერთხელ ეკრძალებათ. კვლევამ კი აჩვენა, რომ ამით დაბინძურების ხარისხი მნიშვნელოვნად არ შეცვლილა. თბილისში ჰაერის დაბინძურების მაჩვენებელი შემცირდა, თუმცა როგორც ნოე მეგრელიშვილი განმარტავს, რამდენიმე კვირიანი კლება მთელი წლის მაჩვენებელზე ძლიერ გავლენას ვერ იქონიებს, თუმცა მნიშვნელოვანია ამ მაგალითმა სამომავლოდ პოზიტიური ასახვა პოვოს. თუ გაგრძელდა ეს საგანგებო მდგომარეობა და ავტომობილების აკრძალვა, გააჩნია რამდენი ხანს გაგრძელდება, რამდენიმე თვე თუ გაგრძელდა, კიდევ ერთხელ ხაზს გავუსვამ ღმერთმა არქნას, მაგრამ თუ გაგრძელდა, მაშინ უკვე შეგვეძლება ვთქვათ, რომ ჭრილში ეს მოგცემს გარკვეულ სურათს. თუ დროზე შეწყდა ეს ვითარება და ისევ იმდენივე რაოდენობით ავტომობილი გამოვიდა ქუჩაში და ვერაფერი ვერ გვასწავლა მაგარ გამოცდამ, ესე ვთქვათ, კაცობრიობის წინაშე, რომელიც არის და თუ ისეთი ვითარება დაგვიბრუნდა, რა თქმა უნდა, ეს რამდენიმე კვირიანი შემცირება წლიურ წილში დიდ შედეგს ვერ მოგცემს. ნინო ჩხობაძის აზრით, გამოსავალი მდგრადი ეკონომიკის განვითარებაა. იგი შიშობს, რომ შეზღუდვების მოხსნის შემდეგ დაბინძურების ხარისხი კიდევ უფრო მოიმატებს, რადგან მისივე თქმით, რიგი ქვეყნები უკვე ითხოვენ გარემოსდაცვითი ვალდებულებების შეჩერებას ეკონომიკის გაცოცხლების მოტივით. უნდა ვისწავლოთ, როგორც სუფთახელებით ცხოვრება, ასევე უნდა ვისწავლოთ ის, რომ სუფთა გარემოში მე უფრო ჯანმრთელი ვიქნები. დაბინძურებელები რეალურად განსაკუთრებულად პრობლემური ხდება სოციალურად დაუცველი ფენებისთვის, იმიტომ რომ მათ არ აქვს შესაძლებლობა გავიდნენ ქალაქგარეთ და იძულებულები არიან ძალიან ცუდი ჰაერი ისოთქონ და ამის შედეგად უფრო მეტი დაავადება შეეწყვას და უფრო მეტი ხარჯი არის საბოლოო ჯამში სახელმწიფოდან, იმიტომ რომ მას სჭირდება უფრო მეტი სამედიცინო პროგრამების განვითარება. აი ესეთი კავშირებია. ამ კავშირებზე, როგორც წესი, ეკონომისტები არ საუბრობენ. გარემოსდაცვის კუთხით ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში საქართველოს რიგი ვალდებულებები აკისრია. მათი შესრულების 2020 წლის ანგარიში ვკითხულობთ, რომ საქართველომ გარემოსდაცვის მიმართულებით ნაკისრი ვალდებულებები ნაწილობრივ შეასრულა. მწვანე ალტერნატივის დამფუძნებელი მანანა ქოჩლაძემ მთავარ გამოწვევად ევროკავშირთან შესაბამისობაში არსებული კანონების აღსრულებას მიიჩნევს. მისივე თქმით, კორონავირუსის პანდემიამ შემდგომში მისაღები ზომების დროულად გატარების აუცილებლობად დაგვანახა. რამდენიმე წელი სჭირდება კანონმდებლობის მიღებას, პირველ რიგში ხარისხის თვალსაზრისით და ასევე შესაბამისობის მიხედვით ევროკავშირის კანონმდებლობასთან. თია თქვათ, კანონების მიღება, შემდგომი არის განხორციელება. თუმცა არის რაღაცა დარგები, სადაც თქვათ, მიუყვებით ჩვენ ასოცირების ხელშეკრულებას, თუმცა როცა დაიწყება განხორციელების ფაზა, როდესაც ეს გავა იმ სამუშაო ჯგუფის პასუხისმგებლობის გარეთ, რომლებიც ვალდებულები არიან ეს შეასრულონ, ხო? აი ეს იქნება პრობლემატური. კორონავირუსის პანდემიის პირობებში, მაშინ, როდესაც სოციალური დისტანცირება პრევენციის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალებაა, საზოგადოებრივი ტრანსპორტი გადაადგილების უსაფრთხო გზად აღარ ითვლება. სწორედ ამ მიზეზით შეიძლება აიხსნას ვუჰანში კარანტინის დასრულების შემდეგ ავტომობილების გაყიდვის მაღალი მაჩვენებელი, რაც ქალაქში მოძრაობის გადატვირთვის მიზეზიც გახდა. ის, რომ ჰაერის დაბინძურება შესაძლოა COVID-19-ით დაღუპულთა რიცხვზე ახდენდეს გავლენას, არაერთი მკვლევარი წერს. ჰარვარდის საზოგადოებრივი ჯანმრთელობის სკოლის მკვლევარების თანახმად, ერთ-ერთი დამაბინძურებლის PM2.5-ის კუბურ მეტრზე 1 მიკროგრამით ზრდით 15%-ით იზრდება კორონავირუსით დაღუპულთა მაჩვენებელი ამერიკის შეერთებულ შტატებში. ჰაერის ხარისხის მაჩვენებელსა და ახალ კორონავირუსით სიკვდილიანობას შორის კორელაცია გამოვლინდა იტალიაშიც. ლომბარდია და ემილია რომანია
იტალიის ის რეგიონებია, სადაც სიკვდილიანობის დონე დაახლოებით 12%-ია. იტალიის დანარჩენ რეგიონებში ეს რიცხვი 4.5%-ს უდრის. როგორც აღმოჩნდა, ეს ორი რეგიონი ჰაერის დაბინძურების მაღალი დონით გამოირჩევა. საქართველოში საგანგებო მდგომარეობა 22 მაისამდეა გამოცხადებული. ამ დრომდე იმოქმედებს კომენდანტის საათიც. 11 მაისიდან იხსნება ყველა სახის წარმოება, თუმცა როდის მოიხსნება საზოგადოებრივი ტრანსპორტისთვის დაწესებული შეზღუდვები ჯერჯერობით უცნობია. რუსეთში სანქტ-პეტერბურგის ერთ-ერთ საავადმყოფოში გაჩენილმა ხანძარმა 5 COVID-19-ის დაავადებული პაციენტის სიცოცხლე შეიწირა. გავრცელებული ინფორმაციით, ხანძარი მე-6 სართულზე გაჩნდა, გამოძიება დაწყებულია. ტესლას აღმასრულებელი ილონ მასკი კალიფორნიის მთავრობის მიერ დაწესებული შეზღუდვების მიუხედავად წარმოების ამოქმედებას გეგმავს. მისი მტკიცებით, ხელისუფლებამ არაკონსტიტუციური და ზედმეტად მკაცრი შეზღუდვები დააწესა. ამ მოტივით კომპანიამ ალამედას ოლქის წინააღმდეგ სასამართლო დავა წამოიწყო.